მადლობა, მოდით ჩვენთან, მოგესალმებით. აბა. მომძონ, მომძონ. გაგვეცანთ, ძალიან საინტერესოდ გამოიყურებით. ჩვენ ვარ ჯგუფი ჯანკების თბილისიდან. პროექტი ჯანკების უკვე არის. ესე იგი დავიწყეთ 2009-ში ჩავწერეთ ალბომი, ესე იგი 2 წლით კიდე 2007-ში. და რა სტილს უკრავთ? უკრავთ ჟანრი არის ალტერნატივ metal rap-ის ელემენტებიც არის, ალტერნატივაც არის, trash metal-იც არის და ну ეგეთი აჯაბსანდალი ცოტა არის, მაგრამ რა ვიცი, ჩვენ მოგდონთ რა ჩვენ ვაკეთებთ. საგულ შემატკივრობთ ვინ არის მოსული? ჩვენი მეგობრები. ძალიან კარგი, მოგეთქვით ეს მეგობრები, თქვენ წარმატებული რა თქმა უნდა. ძალიან საინტერესო იქნება ეს ყველაფერი დარწმუნებული. გამარჯობა თბილისა! გამარჯობა. გაგვეცანით. ჩვენ ვარ ჯგუფი ჯანკების თბილისიდან. ძალიან კარგი. თქვენ სიმღერები გაქვთ წერტ თუ? კი, ორი ალბომი გვაქვს ჩაწერილი. მაგარია. დღეს რა უნდა შეგვისრულოთ? ბონიემ დადი კულ. კარგია, კარგი. წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა. She's crazy like a fool. What about it, daddy cool? Woo! She's crazy like a fool. What about it, daddy cool? I'm crazy like a fool. What about it, daddy cool? Daddy, daddy cool. Daddy, daddy cool. Daddy, daddy cool. Daddy, daddy cool. Daddy cool. Woohoo! Alright, you won! Now we got it! Agi iqo. Malo. Magari iqo, Zan. Malo. ძალიან მომწონხართ, ერთმანეთსაც ძალიან უხდებით, ძალიან კარგი შესახედაობები ხართ, ძალიან კარგი მოსასმენები ხართ, პროფესიონალები ხართ, ყველა ცალ-ცალკეც ერთადაც და ასე შემდეგ. უფრო კარგი შეფასება მიიღო ნინასგან. აშოტო, შენ მღეროდი ძალიან ხელოვნური ხმით, რაღაც მოძებნილი პოზიცია გაქვს, რომლითაც ასრულებ, რომელიც ამ ყველაფერს უხდება, მაგრამ მე აქვე მიჩნდება კითხვა, რამდენად არის ეს შენი ნამდვილი ხმა და რამდენად შეიძლება ეს პოზიცია მოერგოს სხვა სიმღერებს? ნაუ, პროსტა რა როჟებიძია. იცი, მეც მეხელოვნურა მაინც აი ეს ხრინწები და ასე შემდეგ, თუმცა ვთვლი რომ მიუხედავად ხარვეზებისა, მაინც მგონია რომ უფრო შორს ახალ და ვაფშე მუსიკას აზზე არ ხარ. მადლობა. მე ეს ვერსია არ მომწონს. თვითონ სიმღერა ძალიან პრიმიტიულია. შედინ. ყონის ვერსიაც შესაბამისად. მე არ მესმის თქვენ როგორ მღერით. ტიპონა, ე? და უროდო. რა შეასაკი. ეს არ არის თქვენი ხმა. უტრირებული ხმა. სწორად ამბობს გიორგი, პოზიცია გაქვს ნაპოვნი და ცხოვრებას იმარტივებ. მე ვერ ვხედავ თქვენ თავს ამ პროექტში. ოპაშო. მე გეუბნები თანას. Давай, пойдём отсюда, а? Геупнебит кис. Алло. Вот там я рыбули, да, рага, эти... Мец кетквит кис. Алло, ба. Кис! Ори кис! Надали, гамусамады. Георгий, шензия гадат, патилеба. ზაფარტო მე გეუბნები იუბერ ახ რა ის მაგრამ ეს შანსი თქვენ ძალიან ჭკვიანურად უნდა გამოიყენოთ ილოცავთა გელოდებს შემდეგ გეიმში ეე
არის ჩვენი ინსტიტუტები. ასე რაღაც არის. საერთაშორისო